მე ვარ ნინი პარასკევაშვილი 8 წლის და ვსწავლობ სკოლას ათონში. მე ძალიან მიყვარს კითხვა. მე წავიკითხე ბულერბიელი ბავშვები. დედა, მამა, რვა ბავშვი და საბარგო მანქანა. დიდედა და რვა ბავშვი ტყეში. და ახლა ვკითხულობ მარტა და დიდედა, დიდედა და მორტენი. მე ვკითხულობდი პეპი გრძელწინდას და მაუგლის, მაგრამ შევწყვიტე, იმიტომ რომ ძალიან დიდი წიგნები იყო. მარტა და დიდედა, დიდედა და მორტენს რომ წავიკითხა, უნდა წავიკითხო შემდეგი ნაწილები და მაგის შემდეგ კიდევ უნდა გავაგრძელო შემდეგი წიგნების კითხვა. მე არ მეზარება სწავლა და ყველაზე მეტად მომწონს მათემატიკის საგანი. ადრე დავდიოდი ხატვაზე და შემიძლია დავხატო გუაშებით, პასტელებით, ფლომასტერებით და ფანქრებით. ყველაზე მეტად გამომძიეს თვალებით და თმების დახატვა. მე მაგ ძალიან ბევრი ნამუშევარი შენახული და ძალიან მომწონს ჩემი ნახატები. გამოფენას არ ვაპირებ და მომწონს და ჩემი მამა, ჩემი და ჩემი ძმა რომ ათვარიელებენ ჩემს ნახატებს. ჯერ არ ვიცი ვინ უნდა გამოვიდე და არც ვფიქრობ მაგაზე. ძალიან მინდა მყავდა თეთრი ფუმფულა საყვარელი ძაღლი, ოღონდ ჯერ არ ვიცი რა დავარქვი. მყავს ქართული მუცლუმების ყურება და ძალიან ბევრს უყურებ. მე ვარ კარგი დიასახლისი. გამომდის ჭურჭლის დარეცხვა, ბინების ცხობა, წესასულის სახლის დააგება. მე ჩემ დაბადების დღეს მომწონს და ახალი წელი. ჩემ დაბადების დღე, იმიტომ რომ საჩუქრებს მჩუქნია. ხოლო ახალი წელი რომ ნაძვისხას ვრთავთ. წავიდნენ თავისუფალ დროს, მე ჩემს მეზობლებთან ერთად და ჩემს ზონსანეს და თამაშობ დამალობანას, დაჭერობანას, უწუწაობ და ვხატავ ხოლმე. მე მომწონს ჰიპ-ჰოპი და ამიტომ მინდა ცეკვაზე შევიდე და მინდა გავაგრძელო ხატვაზე ციარული. მე მინდა საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში ვიმოგზაურო და ბევრი ადგილი ვნახო. მე სკოლა იმიტომ მომწონს, რომ კარგი კლასელები მყავს, მასწავლებლები ძალიან კარგები არიან და ძალიან კარგად ვერთობ. ჩემი საყვარელი მასწავლებელი არის ინგა ლოლაძე.